საჩხერის გამგებელი ზურაბ წერეცვაძე მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგზობს ამჯერად ის მოსახლეობას მეორე საშუალო სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე შეხვდა. ადგილობრივებმა წერეცვაძეს ქუჩის დასუფთავების პრობლემისა და უტრანსპორტობის გამო უსაყვედურეს გამგებელმა პირობა დადო, რომ ამ პრობლემებს უახლოეს დღეებში მოაგვარებს. მეზობი არ არის და ეს მეზობის პრობლემა არის გადასაწყვეტი და დავილაპარაკებია დასუფთავების სამსახურის და გადავწყვეტ ამ პრობლემებს. ალის პრობლემა იყო რომ მოდიხარ ბაზრიდან დალიოს და მეორე აქეთკენ არ არის დაასუფთავოს ეს ადგილი გამოყოფილი და მესამე წრიული სამბა 10 წელია და 10 საქმე თუ ერთი გაკეთებული ჯერე 10 საქმე ან ერთი საქმე თუ გააკეთეს თავიდან ბოლომდე ან საერთოდ რა გააკეთეს